რა ქენი? მოვიგე, მოვიგე. როგორ კვირას? ჩემი ყველაზე კაცური საქციელი დაინტერესე? ერთხელ მაქ $100. ამის თორმეტს არის. ოე, ვაკე! ერთხელ 4 მოხუცი გადავიყვანე ხუთად. ერთდროულად და აღმოჩნდა რომ 2-ს არ უნდა. ხარ მათ ლამისგან გამოვარ ამე. რატო დაწერა? ადექი, ადექი. შენ გაიხარ. ბოლონა პასის კულტურა დაწერა. რა, ავტობუსში რო ადის ანუ მარშა მარშრუტა. შე, ამა. ნუ. რა შანმე, მე რო უნდა გამოვიდე ბოლოს თქვენთან ერთად შევაშო. კაცების შო.